15 ივნისის არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს. სასამართლომ აჰმედ იმამყულიევის სარჩელი დააკმაყოფილა და ის გამგებლობის კანდიდატად დატოვა. ეკა გაგუა იმყოფება საქალაქო სასამართლოსთან, ეკა რა განცხადებები გაკეთდა უკვე პროცესის დასრულების შემდეგ? დიახ, მოსამართლემ გადაწყვეტილება დაახლოებით 2 საათიანი სხდომის შემდეგ მიიღო. საქალაქო სასამართლომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება ძალაში არ დატოვა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს არჩევნებში მონაწილეობის უფლება მისცა. დღევანდელ სხდომას ესწრებოდნენ როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ასევე აკმამედ იმამყულიევის მხარდამჭერები, რომლებიც მოსამართლის გადაწყვეტილებას ოვაციებით შეხვდნენ.